εμείς είχαμε τέτοια λεπτά. Σεχαμε βουλζε δάρεκαμε μτσούχρις ζάρεδι. Ციცინათი ლებსანთებენ ბეთლემ სანთლებად. ძველი უბანი მოგუგუნე ზარების ხმაზე, გაცოცხლდება და სალოცავად გაემზადება. როცა გათიათ შეერება წითელი ფერი, ღამენათები მოცველების დაღლილი მზერა, საკმევლის ყვამლით ჩაისუნთქავ აღდგომას დილით, რწმენას შეგმატებს ბეთლემიდან თბილისის ცხერა. Сисхлис ფერია მზერიჟრაში ამონაწერი აპრილის სუსხი შემპარავად გაშურჯოლებს ტანში უფრო მსუბუქად ჩამოირვენ მოკილწყლულ ბილიქს და გაზაფხულიც თითქოს უფრო გამშვიდებს მაშინ განთიადისას ჩამოჰკრავენ სისხლის ზარები გაეფანტება ქალაქ სიზმრის ტკბილი ზმანება დაიკარგება ღელე ღულა ვიწრო შუკებში